ბურთი ბავშვობიდან უყვარდა და ისევე როგორც ბევრმა ქართველმა ბიჭმა ფეხბურთის თამაში ადრეული ასაკიდან დაიწყო. სპორტსკოლა ავაზაში 10 წელი გაატარა. Მაშინ ალბათ ცოტა თუ ვიფიქრებდა, რომ ლევან კობიაშვილი ქართული ფეხბურთის ისტორიაში მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებდა. Მას შემდეგ მრავალი წელი გავიდა, ხოლო საქართველოს ნაკრების ნახევარმცველი ეროვნული ასეთ მოიგებს. Თუმცა აქამდე იყო გრძელი და არც თუ იოლი გზა. ავაზიდან კობიაშვილი რუსთავის გორდაში ჩაირიცხა. Მალე ის დინამოს მესვეურებმა შეამჩნიეს და ბავშვობის ოცნებაც ახდა. მაშინ ჩემთვის არველაძეები რო იყვნენ, ჯამარაული, ყაველაშვილი და ქინქლაძეები რო იყვნენ, ეს რა გამოჩნდა, შელია, ცხადაძე, ყველა რა ეს ჩვენი ფეხბურთელები, იმას ვუყურებდი, მე თვითონ არ მეჯერა, იმიტომ ჩემთვის ახლა ის იყო რაღაც ბავშვური ოცნება, ნატურა, ახლა ჩერ თბილისის დინამო და მე ამ ფეხბურთელების გვერდში დგომა და თან იმასაკში. შემდეგ იყო ვლადიკავკაზის ალანია, რუსეთში ერთი წელი დარჩა. ამ დროს ქართველი ფეხბურთელით ევროპული კლუბები დაინტერესდნენ. კობიაშვილმა ფრაიბურგთან გააფორმა კონტრაქტი. ბუნდესლიგის გუნდში ის 123 მატჩი გამართა და 36 გოლი გაიტანა. ამ პერიოდიდან სპორტსმენს საუკეთესო მოგონებები დარჩა. ყველაფერი კაი, რაც ბოლო პერიოდში მოხდა ჩემი ირგვლივ, ჩემ ოჯახში, რა თქმა უნდა, ყველაფერი ფრაიბურგთან დაკავშირებული. ბავშვი იქ შეგვეძინა და ყველაფერი, როგორც ფეხბურთელი, რა თქმა უნდა, უფრო გავიზარდე, კიდე ერთი ნაბიჯი წინ გადავდო. თუმცა იზრდებოდა ფეხბურთელი და იზრდებოდა ამბიციაც. ფრაიბურგთან კონტრაქტი დასრულდა. მომდევნო ნაბიჯი შალკე იყო. 7 სეზონი, 168 მატჩი და 17 გატანილი გოლი. შალკეში გატარებული წლები კობიაშვილისათვის წარმატებული გამოდგა. ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მატჩი 2005-2006 წლის ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე გამართა, სადაც PSV Eindhoven-ს 3 გოლი გაუტანა. მაშინ ქართველი ნახევარმცველი შეხვედრის საუკეთესო მოთამაშედ დაასახელეს. ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო და დამამახსოვრებელი დღე იყო ჩემ კარიერაში და ჩემ ცხოვრებაში ხა. მითუმეტეს ჩემთვის ხა, როდესაც თავდასხმელი ხარ და უფრო წინა ხარში თამაშობ, შეიძლება რაღაც ადვილი იყოს, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საჭირო იყო. 2010 წლიდან კობიაშვილი ჰერტას ღირსებას იცავს. მას ბუნდესლიგაში 300-ზე მეტი მატჩი აქვს ჩატარებული, რაც ნამდვილად შთამბეჭდავი რიცხვია. თუმცა არის კიდევ ერთი რიცხვი, რომელიც ქართველი გულშემატკივრისათვის გაცილებით მნიშვნელოვანია. ხოლო საბერძნეთის წინააღმდეგ გასამართი მატჩი ეროვნული გუნდის შემადგენლობაში კობიაშვილისათვის საიუბილეო იქნება. ყველაფერი კი 1996 წელს დაიწყო. მაშინ ფეხბურთელი 19 წლის იყო. ეროვნული ნაკრების მაისურით პირველი გოლი 2001 წელს უნგრეთის კარში გაიტანა. ამის შემდეგ კიდევ 11-ჯერ გაახარა გულშემატკივარი. სანაკრებო კარიერის მანძილზე მას სამხრეთ აფრიკის, ირლანდიის, ალბანეთის, ფარერების, ურუგვაის, კვიპროსის, ბულგარეთის, ესტონეთის კარი აქვს აღებული. და ბოლო გოლი, რომელიც ქართულ კომაქს დიდხანს ემახსოვრება. საქართველო-ხორვატია, 2011 წლის 26 მარტი. ლევან კობიაშვილს უეფა-ს სამახსოვრო მედალს გადასცემს. ასეთ მედალს მხოლოდ ის ფეხბურთელები იღებენ, ვისაც ნაკრებში 100 და მეტი მატჩი აქვს ჩატარებული. ასეთი ფეხბურთელი ევროპაში სულ 109-ა. მათ რიცხვს ქართველი ნახევარმცველი შეუერთდება. ყველა ძალიან კარგად იცის, რა ხდება. 100-ე მატჩია მისი ეროვნული ნაკრების მაისური და აი ხედავთ. გესმას გადაეცემა სპეციალური მედალი და სპეციალური კეპი, რომელიც დააწესა UEFA-მ. ახალი ჯილდო არის შედარებით, რადგანაც ვიც ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში იმ 53 ასოციაციიდან, რომელსაც აერთიანებს UEFA, 100-ე ფეხბურთელია, რომელმაც 100 მატჩი ჩაატარა. აი ხედავთ მას, თავისი ყუთნილი ჯილდო კი ეს არის მართლა უდიდესი მიღწევა ალბათ ნებისმიერი ფეხბურთელისათვის და უბრალოდ დღეს ვინც არის სტადიონზე, ვინც არის ტელეეკრანებთან, უბრალოდ მადლობა უნდა უთხრათ ლევანის იმისათვის, რაც მან გააკეთა საქართველოს ეროვნული ნაკრებისათვის. აი ეს მაისური, რომელიც კომაქთა კლუბმა, ჯვაროსნებმა და ფეხბურთის ფედერაციამ ერთობლივად